examen. Ჩვენო არის ხუთი საჯარო სკოლის მეოთხე კლასის საბავშვო გადაცემა ბურბლების წამყვანი. მე თამარ სულმა. მე ანასტასია კიკნაშვილი. მე მარიამ ხაიც. მე ანა გოგინძაკი. მე ზაქარია ფიცხარო. დღეს ჩვენ დედითი მეორე გადაცემა გვაქვს. ჩვენი რესპონდენტი კი არის ძალიან საინტერესო წარმატებული ადამიანი. მარტვის მუნიციპალიტეტის სოფელ ნოვის საჯარო სკოლის მათემატიკის წამყვანი მასწავლებელი. დღეს კი გარე დაკვირვების გაკვეთილზე დამსწრეს წარმოდგენილი ბატონი ირაკლი დამენი. ბატონო ირაკლი, ჩვენი რესპონდენტები არიან სხვადასხვა სფეროში მოღვაწე წარმატებული ადამიანები. როდესაც გავიგეთ მოგვიდანდებოდით, გადავიწყვეტეთ რამოდენიმე კითხვა დაგვრჩა მასწავლებლის პროფესიაზე. მოკლედ მოგვიტანეთ ხელის შესახებ. Pe mai ieri de anumia, pe doctor Tanie, matematic stasul de veni. Ce în profesia, au ieșit și o dulerii de anumia din ale pedacii de anumia ce mi-a zis matematic stasul de veni, dar în anumia și în profesia, bicoas, pe niște la patare la ușă vi, pe o asalie la matematică, da, plus o fel sau la dar în pedacii. Tu ai la stasul de veni, nu te ეკენი. რას ნიშნავს იყო მასწავლებელი? მასწავლებელი რომ იყო, იმას ნიშნავს, რომ უნდა ასწავლოს ყველას, შენი გამოცდილება გაუზიარო, რა შესაძლებლობები აქვს იმის პარკლებში მაქსიმალურად გამოიყენო ის შესაძლებლობები და გაუზიარო შენს მოსწავლეებს და მომავალ ფაულებს. მასწავლებელს შეუძლია მოსწავლეს ცხოვრება გაუადგინოს, შეუცვალოს, თავად ღირებულებებზე დააფიქროს. როგორ ფიქრობთ, რამდენად ახერხებს ამას თანამედროვე მასწავლებელი? თანამედროვე მასწავლებელმა უნდა მოახერხოს, რა თქმა უნდა, კარგმა მასწავლებელმა, რომ მოსწავლეები აღზარდოს ისეთი ღირებულებებით და შესაძლებლობებით, გონებრივი შესაძლებლობებით, რომ მომავალი დაიყვალო მოსწავლეებმა და მომავალმა თაობამ თავისუფლად და წარგლი ახალი ცხოვრების ასფალტზე, როცა სკოლას დაამთავრა. რა არის ხუთი წამატება? ხუთი წამატება ის არის, რომ მემსახურები წარმატების სისტემას, მემსახურები ჩვენს სოფელს, სკოლას, ახალგაზრდობას და სრულიად საქართველოს შესაძლებლობის ფარგლებს და თუ რომ წარმატებული ვარ ამ ხრით და ვცდილობ რომ კიდევ უფრო წარმატებული ვიყო მომავალში. თუ არა გავყიდე ეს ფისები, როგორ გუშინ მუშაობდით? გუშინ. ნუ ბავშვი ის ფისება, რადგან მომიწია ასეთ მომავალში ყოფნა, პირო მას ის შესაძლებლობები უნარი, რომ ვიყო ლიდერი, მასწავლებელი, ასევე მეგობარი და თანამშრომელი და ყველანაირად შეიძლება ვიყო ლიდერი და მეგობრული ადამიანი. მადლობა. რას ნიშნავს ხუთის ბავშვებთან ურთიერთობა? ბავშვებთან ურთიერთობა არის ჩემთვის ერთ-ერთი ძალიან სახალისო, სასიხარულო და საინტერესო პროცესი, რომ ბავშვებმა იმედია მოგეწონა. გემფიდებებით მომავალ შეხვედრამ. ველოდებით თქვენ შეფასებებს და გამოხმაურებებს. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.